შიდა ქართლში ვაშლის კრეფის სეზონი დაიწყო. ფერმერები ვარაუდობენ, რომ მოსავლის დაბინავებას ზამთრის სეზონის დადგომამდე მოასწრებენ. მათი პროგრამის იმედი აქვთ, რომლის ფარგლებშიც არასტანდარტული ვაშლის ჩაბარების ფასის სუბსიდირება სახელმწიფომ საკუთარ თავზე აიღო. როგორ მიმდინარეობს სახელმწიფო პროგრამა გორში, თემაზე მაკა კოჭელამაზაშვილი მუშაობდა. Ketino Karelishulma, Vashlis Krepis sezoni, ambaxshi goldenis jishit gaxsna. Ambobs rom mogvianebit kekhura Vashli datqveba da momdevno ori tvis ganmalobashi mosavlis dabinavebasa da chabarebaze unda izronos. Mas shemdeg rats koronavirusis pandemiis gamo kveqanashi shekmnili ekonomikuri krizisis dasatslebat, antikrizisuli gegmis farglebshi arastandartuli Vashlis chabarebis pasis subsidireba sakhmtsipom sakutar tavze aigo, Karelishvilebis ojakhi tvlis rom fermerebs shroma metnaklebat daupastat. Ვაშლის მოვლა ძალიან ძვირია. ძვირი ჯდება, იმდენს ვერ ვიღებთ რაც ჯდება. Რამდენჯერ შეწამლეა ბაღი. Და მაინც ჭიანი ურევია ისევ. მიცვალებით და რა ვიცი, მაინც არა უშავს ახლა მაგ 21-ს. ორი ლარი რო იყოს ახლა იაშიკი, უფრო ცუდი იქნებოდა. ამდენი ნაკარია. წინა წლებთან მოსავალიც არ იყო და გინდა სამუდაეთეთ ყოფილიყო, მაინც არ გამოვიდო დააფე და ეხლა კიდე არის მოსავალი და ჩაბარებაც არა უშავრა. კარგი არის. მოსავალიცეთი მაინც არა უშავა. არასტანდარტული ვაშლის ფასი სახელმწიფოს მხრიდან სუბსიდირება მომგებიანი აღმოჩნდა საწარმოებისთვისაც. რადგან ფერმერებისათვის წინა წლებთან შედარებით მაღალი ფასის გადახდა უწევთ, ვაშლის ჩაბარების მსურველი გაცილებით მეტია. კომპანია გულას დირექტორი ვანო გოგლიძე ამბობს, რომ სუბსიდირების ფარგლებში უკვე ერთი თვეა საწარმო შეუფერხებლად იბარებს მოსავალს გლეხებისაგან და საერთო ჯამში 6000 ტონაზე მეტი ვაშლის გადამუშავება მოხდა. დაახლოებით გადამუშავებულია 13000 ტონა ვაშლი. აქედან ჩვენ კომპანიას გადამუშავებული აქვს 6000-6500 ტონა ვაშლი. პროცესი მიდის ნორმალურ რეჟიმში. არ არის დიდი რიგები, ეთყობა რომ შემოდის ვაშლი და გადის ესევე გადამუშავებაზე. მოსახლეობაც ყოფილია თავის დროზე იღებენ თანხას პირდაპირ 22-ით ის ფასია, რაც მისცა გლეხებს საშუალება, რომ აქტიურად მოაგროვონ ვაშლი და ჩამოიტანონ. ამიტომ წარმოებაც მუშაობს და ას გლეხებს აქვს დიდი პრობლემები ას ჩაბარებაზე, ას თანხის აღებაზე. იმისათვის, რომ სახელმწიფოს მხრიდან ვაშლის გადამამუშავებელი საწარმოებისათვის ნედლეულის ფასის სუბსიდირების პროცესი შეუფერხებლად წარიმართოს, გორში უკვე ერთი თვეა შექმნილია სპეციალური საკოორდინაციო შტაბი. ჩვენთან საუბარში შტაბის წარმომადგენელი აღნიშნავს, რომ ამ დროისათვის საერთო ჯამში პროგრამის ფარგლებში 13000 ტონამდე ნედლეულია ჩაბარებული. Штабის ფუნქციონირება და პროგრამა ჩაირთო სექტემბრის დასაწყისში. სექტემბრის დასაწყისიდან გაიხსნა საწარმოები, რომლებმაც შეუფერხებლად დღევანდელ დღემდე მიიღეს 130000 კილომდე ვაშლი. დღევანდელ დღე შტაბი ფუნქციონირებს თავის თანამშრომლებით, რომ პრობლემა არ შეექმნას საწარმოების ფუნქციონირებისთვის. საწარმოში მიღებული ვაშლი და თანდევი დოკუმენტაცია მუშავდება შტაბში, შემდგომ ეგზავნება სოფლის მეურნეობის სააგენტოს, რის საფუძველზეც საწარმოებს ერიცხებათ სუბსიდია. არასტანდარტული ვაშლის სუბსიდირების პროგრამის თანახმად სახელმწიფო კომპანიებს 1 დეკემბრამდე 10 საუნაზღაურებს 1 კილოგრამ ნედლეულზე იმ შემთხვევაში, თუ ისინი ფერმერებისაგან მოსავალს მინიმუმ 22 თეთრად ჩაიბარებენ.